2012 წელს ხელისუფლების ცვლილებამდე სასამართლო პროკურატურის ძლიერ გავლენას ექვემდებარებოდა. არ იყო დამოუკიდებელი და საქმეების განხილვისას სისტემური ხარვეზებით გამოირჩეოდა. 2012 წლის ოქტომბერი-დეკემბერი. მაშინდელი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი სასამართლოს წინა ხელისუფლებასთან შეპრულს ეძახის. 2012 წლის დეკემბერში იგივე მოსაზრების არის წულუკიანი. 2013 წლის მარტი. ბიძინა ივანიშვილი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეს კოტე კუბლაშვილს ხვდება. ივანიშვილის თქმით ისინი სასამართლოს პოლიტიკისგან გათავისუფლებაზე შეთანხმდნენ. 2013 წლის მაისი. ძალაში შევიდა მართლმსაჯულების რეფორმის პირველი ტალღის ცვლილებები და მოსამართლეებს მიეცათ უფლება თვითონ აერჩიათ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები. 2013 წლის 9-16 ივნისს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში გაიმარჯვეს მიხეილ ჩინჩალაძისა და ლევან მურუსიძის გარშემო გაერთიანებული კლანის წარმომადგენლებმა. გირგულიანის გახმაურებული საქმის მოსამართლე ლევან მურუსიძე იუსტიციის საბჭოს მდივნად აირჩიეს. ვერც ერთი კრიტიკულად განწყობილი მოსამართლე საბჭოში ვერ მოხვდა. 2013 წლის 14 ივნისს პარლამენტმა აირჩია იუსტიციის საბჭოს 4 არამოსამართლე წევრი. ყველაზე აქტიური და ცნობადი არასამთავრობო ორგანიზაციების წარდგენილი ვერც ერთი კანდიდატი საბჭოში ვერ მოხვდა. 2013 წლის 1 ოქტომბერს ბიძინა ივანიშვილი ლევან მურუსიძეს ცალკე შეხვდა და დადებითად შეაფასა მისი საქმიანობა. აი ვნახე კაცი, რომელიც ნამდვილად პასუხისმგებლობას იკისრებს იმისთვის, რომ სასამართლო იყოს მომავალში სამართლიანი და სასამართლოს ჰქონდეს პრესტიჟი და ნდობა მოსახლეობისგან, თქვა მან. 2013 წლის ნოემბერი. ძალაში შევიდა მოსამართლეთა წლიანი გამოსაცდელი ვადით დანიშნვის წესი. ამით კლანის მოსამართლეების კონტროლის მნიშვნელოვანი ბერკეტი მიეცა. 2014 წლის 8 აპრილს მაშინდელი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ლევან მურუსიძეს დახურულ კარს მიღმა შეხვდა და სასამართლოს რეფორმებში ჩართულობას დაპირდა. 2015 წლის მარტი. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის პოზიციაზე კონსტანტინე კუბლაშვილი ნინო გვენეტაძემ ჩაანაცვლა. კლანის წევრები ნინო გვენეტაძეს დაუპირისპირდნენ. 2015 წლის ივლისი. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი დახურულ ფორმატში შეხვდა საბჭოს მდივანს ლევან მურუსიძეს და მისგან სასამართლოს რეფორმასთან დაკავშირებით კლანის წევრების მოსაზრებები მოისმინა. 2015 წლის 19 ოქტომბერს თეა წულუკიანი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის გვერდისავლით ლევან მურუსიძეს და მოსამართლეთა კორპუსის ნაწილს შეხვდა და რეფორმის მესამე ტალღის ფარგლებში გვენეტაძის ინიციატივები უარყო კლანთან დათმობებზე წასვლის ხარჯზე. 2015 წლის ოქტომბერი. იუსტიციის საბჭომ თვითნებურად შეაჩერა იუსტიციის სკოლაში მსმენელების მიღება. ამით ხელოვნურად შეუშალა ხელი სისტემაში ახალი კადრების შედინებას და სანაცვლოდ დაიწყო იმ მოსამართლეების გადანიშნა, რომელთა აბსოლუტურ უმრავლესობას 10 წლიანი ვადა 2015-2017 წლებში ეწურებოდა. 2015 წლის 25 დეკემბერს ლევან მურუსიძე 3 წლიანი გამოსაცდელი ვადით სააპელაციო სასამართლოს მოსამართლედ დაინიშნა. მის გამწესებას ქართული ოცნების დანიშნულმა საბჭოს არამოსამართლე წევრებმაც დაუჭირეს მხარი. 2015 წლის 30 დეკემბერს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა მურუსიძეს მხარდაჭერა გამოუცხადა. სისტემის მსხვერპლი გახლდათ გირგულიანი და არა ისე, როგორც დღეს ხატავენ, რომ ეს ლამის თავიდან ბოლომდე მურუსიძის გაკეთებული იყო. იმხელა აჟიოტაჟია აწეული, თქვა მან. 2016 წლის 1 თებერვალს ლევან მურუსიძის მხარდასაჭერად გაიმართა მოსამართლეთა კონფერენცია, სადაც მურუსიძის დანიშვნაზე საზოგადოების პროტესტის საპასუხოდ მოსამართლეები აცხადებდნენ: მეც ლევან მურუსიძე ვარ. 2016 წლის 2 ივნისს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა მოსამართლე ლევან მურუსიძის მიმართ კიდევ ერთხელ გამოხატა მხარდაჭერა, უწოდა რა მას წინა ხელისუფლების სისტემის მსხვერპლი. 2016 წლის 21 ნოემბერს მიხეილ ჩინჩალაძის ნათესავი და ახლო მეგობარი ვანო ზარდიაშვილი ქართული ოცნების სიით პარლამენტში შედის და იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის თანამდებობას იკავებს. 2016 წლის 29 დეკემბერს პარლამენტმა მიიღო მესამე ტალღის ცვლილებები, რომლითაც საბჭოს, ანუ ჩინჩალაძე მურუსიძის კლანს სასამართლოს თავმჯდომარეების დანიშვნის უფლება შეუნარჩუნა. პარლამენტმა ასევე პროცედურული ხარვეზებით კანონი მოარგო მიხეილ ჩინჩალაძეს, რათა ის უვადო მოსამართლედ დანიშნულიყო. 2017 წლის იანვარი. პრეზიდენტმა მესამე ტალღის რეფორმის კანონპროექტს ვეტო დაადო და პარლამენტს ისეთი შენიშვნებით დაუბრუნა, რომლის განხორციელება კლანის წევრების ძალაუფლებას შეასუსტებდა. 2017 წლის თებერვალი. პარლამენტმა პრეზიდენტის ეს ვეტო დაძლია. 2017 წლის 11 მაისი. იუსტიციის საბჭომ მიხეილ ჩინჩალაძე დახურული გასაუბრების შედეგად სააპელაციო სასამართლოში უვადოდ დანიშნა. გადაწყვეტილებას მხარი დაუჭირეს პარლამენტის მიერ დანიშნულმა წევრებმაც. 2017 წლის 25 მაისს თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარემ ვალერი ცერცვაძემ ვადამდე დატოვა თანამდებობა და ეს ადგილი ჩინჩალაძეს გაუთავისუფლა. 2017 წლის 29 მაისს თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის ადგილზე იუსტიციის საბჭომ მიხეილ ჩინჩალაძე დანიშნა. 2017 წლის 21 ივნისს სასამართლოს გაჯანსაღების კიდევ ერთი რეალური შანსი ხელიდან იქნა გაშვებული, როდესაც პარლამენტმა იუსტიციის საბჭოს 4 ახალი არამოსამართლე წევრი აირჩია. არჩეული წევრების უმეტესობა კლანს ყველა გადაწყვეტილებაში დღემდე უპირობო მხარდაჭერას უცხადებს.
2017 წლის 24 ივნის საბჭოს შემადგენლობა განახლდა. საბჭოში კვლავაც ჩინჩალაძე მურუსიძის კლანის მოსამართლე წევრები დაინიშნენ: მიქაუტაძე, ქვრიტიშვილი, მეთოფიშვილი. 2017 წლის 26 სექტემბერს საკონსტიტუციო ცვლილებებით უზენაესი სასამართლოს წევრებისა და თავმჯდომარის ნომინირების უფლება იუსტიციის საბჭოს გადაეცა. 2017 წლის ოქტომბერი იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის მაშინდელი თავმჯდომარის ეკაბესელიას ლიდერობით შეიქმნა სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღაზე მომუშავე სამუშაო ჯგუფი. 2017 წლის 20 ოქტომბერს საბჭოს განახლებულმა შემადგენლობამ უვადოდ დამატებით 34 მოსამართლე, მათ შორის კლანის აქტიური წევრები: დიმიტრი ქვრიტიშვილი, თამარ ალანია, დავით მამისეიშვილი, ვასილ მშვენიერაძე, მამია ფხაკაძე, მერაბ გაბინაშვილი და ირაკლი შენგელია გაამწესა. უვადოდ არ დანიშნულა არც ერთი მოსამართლე, ვინც კლანის მიმართ კრიტიკული იყო. 2017 წლის 1 დეკემბერს პარლამენტმა ევა გოცირიძე, რომელმაც ლევან მურუსიძის მოსამართლედ დანიშნვას ღიად დაუჭირა მხარი, წაახალისა და საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე დაირჩია. 2018 წლის 22 თებერვალს იუსტიციის საბჭომ 44 მოსამართლე უვადოდ დანიშნა თანამდებობაზე. მათ შორის იყო სულხან მოლაშვილის საქმის გამხილველი მოსამართლე მანუჩარ კაპანაძე. ამ საკითხს კრიტიკულად გამოეხმაურა მაშინდელი პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი. 2018 წლის მარტი მეოთხე ტალღის რეფორმის სამუშაო ჯგუფი პარლამენტის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ გადაიბარა. 2018 წლის აგვისტო ნინო გვენეტაძე მოულოდნელად გადადგა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობიდან. გადადგომის რეალური მიზეზი ამ დრომდე უცნობია. 2018 წლის 24 დეკემბერს იუსტიციის საბჭომ პარლამენტს უზენაეს სასამართლოში დასანიშნი ათკაციანი სია გადაუგზავნა. სიაში შეიყვანეს მიხეილ ჩინჩალაძე, დიმიტრი ქვრიტიშვილი და კლანის სხვა წევრები. 2018 წლის 27 დეკემბერს იუსტიციის საბჭომ ლევან მურუსიძე უვადოდ დანიშნა სააპელაციო სასამართლოს მოსამართლედ. 2018 წლის 27 დეკემბერს ეკაბესელიამ პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პოსტი იმ მოტივით დატოვა, რომ ათკაციანი სიის საპარლამენტო განხილვა შეეჩერებინა. 2019 წლის 12 იანვარს ირაკლი კობახიძე გიორგი მიქაუტაძეს დეკემბრის მერე მეორედ შეხვდა. მისი განცხადებით უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის კანონით მოწესრიგებაზე მუშაობა გაგრძელდებოდა ფორმატში, სადაც აბსოლუტურ უმრავლესობას კლანის წევრები და მათ მოკავშირეებად მიჩნეული დეპუტატები შეადგენდნენ. 2019 წლის 21 იანვარს მძლავრი საზოგადოებრივი პროტესტის ფონზე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებმა პარლამენტს ერთობლივად მიმართეს, აღარ მიეცა მსვლელობა მათი კანდიდატურების განხილვისათვის. 2019 წლის 27 იანვარს არასამთავრობო ორგანიზაციები მეოთხე ტალღის სამუშაო ჯგუფის სხდომას პროტესტის ნიშნად არ დაესწრნენ. ჯგუფი დატოვეს საბჭოს არამოსამართლე წევრებმა ანა დოლიძემ და ნაზი ჯანეზაშვილმა, ასევე ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა. შეხვედრა სამოქალაქო საზოგადოების პროტესტის ფონზე მიმდინარეობდა. 2019 წლის 5 თებერვალს ქართული ოცნების პოლიცსაბჭომ გაავრცელა განცხადება, სადაც მკაფიოდ იკითხებოდა სასამართლოში არსებული კლანის მხარდაჭერა. 2019 წლის 6 თებერვალს პარლამენტის თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ TV პირველის ეთერში ოდიოზური მოსამართლეების შესახებ განაცხადა. შეიცვალა სისტემა შემადგენლობის ცვლილების გარეშე და ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცეებს, ახლა ჩადიან კარგ რაღაცეებს.